ულვაშს გავიპარსავ. გამარჯობა, დღეს გადავწყვიტე გადავიღო დღევანდელი დღე, როგორ იქნება, რას გავაკეთებთ, სად წავალ და დღეს ისეთ მოხდა, რომ თუ ყოველთვის თვეში ერთხელ გვაქვს ხოლმე ესეთი გასვლა, რომ რაღაცები მოვიმარაგოთ და დღეს არის ზუსტად ის დღე და ვნახოთ როგორი გამოვა. ეხლა მივდივართ სამგორის ბაზარში. გამოვყვევით შვიდივე გამომწერო, თუ მოგვიმატე. 50 ყავს. 50? 50-ვე კაცო, გამოვყვევით. დღეს გვაქვს რუბრიკა ახსენე ვიდეოში საყვარელი გამომწერი. და ამ რუბრიკაში გაიმარჯვა ბაჩი გუნჯუამ, გილოცავთ ბაჩი. ვინ იქნება შემდეგი და ვიდეოში? რა გვახსენებია შეგო? მოკლედ ბაჩის დავპირდი რა, რომ ვიდეოში გახსენებთ ხო და იმას ხდა რა ქვია. ეგ ეხა ჩატყობით და ცნობილობა უნდა და ხო და იაქტიურეთ მეგობრებო კომენტარებში. წინა ვიდეოს რამდენი კომენტარი ქონდა? სამი. სამი! დღეს თუ ოთხი იქნება, ამ ვიდეოს თუ ექნება ოთხი კომენტარი სხვადასხვა ადამიანის. რას გააკეთებ ჩელენჯი? აა, ხო. 50 ისა, ჩვენ გადავიღებთ 100 სპეშელი, 100 კ აღარ უნდა თქვა. ხო. 100 გამომწერ სპეშელს გადავიღებთ მეგობრებო. ულვაშს გავიპარსავ. არა, ძალიან ცოტა 100 გამომწერზე. რა გავაკეთო? მე რატო უნდა გავაკეთო? შენი YouTube არხია, შენ რას გავაკეთო? ეგ თქვი. რას გავაკეთებ? მოვიფიქრებ. ჩვენ რა გვინდა? არ ვიცით რა გვინდა. 20 წუთია დავდივართ და აი ეს ავიღეთ. მოკლედ მე მგონი ტკბილად ვართ ჩამოსული. ვიმატ რა გვეცეთ? ბატონო. ანუ მე მგონია რომ საჭმლის გაკეთება გვეზარება უფრო. გავიყინე ჩქარა, გავიდეთ აქედან. აი მე რა კაი ასი თბო. რვაში მოგვწე. პოლირებას მოვრჩით. პოლირებას მოვრჩი და მეც მოვრჩი და ეგ გავთავდი. მოკლედ დღეს უკვე მესამედ გამოვედით სახლიდან. მესამედ გამოვიცვალეთ. ახლა უკვე მივდივართ, რომ მეგობრებთან ერთად გავატაროთ საღამო. დღეს ძალიან ბევრი საქმე გავაკეთე და ნაყოფიერი დღე იყო და ზოგადად მე და შაკო ესეთ დღეებს, როცა აი ესე სულ რუმაზე ვართ, ვეძახით ფორტ ბოიარდს. ესეთ რეჟიმში რო ვართ, ფორტ ბოიარდ რეჟიმს ვეძახით. ეხლა დღეს მაგას ვფიქრობდი რა, რომ შენ არ ყოფილიყავი ისეთი ადამიანი, აი დიდი ხანი რო გიყვარს ძილი, შუა დღემდე და აი მოდი მერე მე რაღაცა, მგონი ჩვენ დიდ ხანს ვერ გავჩერდებოდით ერთად. ნო ნო ნო. კიდე ერთი ინფორმაცია, YouTube-ზე შევედი და 50 გამომწერიდან ჩამოვედი 41 გამომწერზე. დღეს კი ვთქვით 50 გამომწერი. ხო, და ძალიან მეწყინა. ვინ და unsubscribe-ა. ხო და 51-ზე მაინც ნუ გამაჩერებ და 42 მაინც გახადეთ. ან 40. ან 40, 41 არა ოღონდ და. გვიწერეთ რა თუ მოგწონთ ხო. ჩვენი ვლოგები თუ რაც არის დაგემშვიდობებით. კაკათა.